მადლობა, მე ვარ ირაკლი ტაბრიაშვილი, ეს არის ტაბლოს ავტოსტუდია. გიორგი პაპავა ეკონომისტი იქნება ჩვენი დღევანდელი სტუმარი და ჩვენ ვისაუბრებთ ერთ ძალიან საინტერესო თემაზე. ამ თემას ქვია საქართველოს ხელისუფლების სტრატეგია ამ ვითარებაში, იმ ვითარებაში, როცა COVID-19 ბძინვარებს მთელ მსოფლიოში, საქართველო შედარებით უკეთეს მდგომარეობაშია, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ საქართველო კარგ მდგომარეობაშია. გიორგი პაპავა იმსჯერებს თემაზე, რა გეგმა შესთავაზა საქართველოს ხელისუფლებამ ქართულ საზოგადოებას, როგორც ისიც მეტწილად სოციალური დახმარებებია, მილიარდ ლარზე მეტი დაიხარჯება სოციალურ პაკეტებში, ეს ბევრის აზრით სულაც არ წაადგება ქართულ ეკონომიკას და მოდი მაინც ესე ვიტყვი გაფლანგული თანხაა. გიორგი პაპავა ფიქრობს თუ არა ასე ამას გავარკვევთ ტაბლოს ავტოსტუდიაში, მე კი გეტყვით რომ ჩემი აზრითაც ასეა, ეს არ ნიშნავს იმას რომ ხელისუფლება არ უნდა დახმარებოდა ან არ უნდა ეხმარებოდეს საზოგადოებას, განსაკუთრებით ადამიანებს, ვინც დაკარგა თქვათ შემოსავალი, დაკარგა სამსახური, ვისაც ახლა სჭირდება ეს დახმარებები, მაგრამ მეორეს მხრივ ეს მთლიან შიდა პროდუქტს რამდენად შექმნის ან რამდენად გააძლიერებს ამ ვითარებაში ეკონომიკას, ეს ჯერ კიდევ საკითხავია. გიორგი პაპავასთან ამ თემაზე ბუნებრივია ვისაუბრებთ. მეორე თემა, რომელთასაც ჩვენ შევეხებით, ეს არის ახალი შესაძლებლობები უკლებრივ ყველა სახელმწიფოსათვის, იმიტომ რომ ბევრი რამ იცვლება ახლა მსოფლიოში და იცვლება საქართველოშიც. ახალი შესაძლებლობები ეს არის მაგალითად ჩინეთიდან ბევრი საწარმო, ბევრი კომპანია გადის. არის თუ არა ჩვენი ქვეყანა შესაბამისად მომხიბვლელი ამ კომპანიებისათვის. უკვე უნდა შესთავაზოს თუ არა ჩვენი სივრცე საქართველოს ხელისუფლებამ ბევრ კომპანიას, ბევრ დასავლურ კომპანიას, ბევრ უცხოურ კომპანიას. ესეც საინტერესო კითხვაა, ასევე ისიც არის საინტერესო როგორი განწყობაა გიორგი პაპავას ამ COVID-19-თან მიმართებაში ეკონომიკურ ჭრილში, ეკონომიკის დიდი ნაწილი მაინც მომსახურების სფეროსა და ტურიზმზე იყო დაფუძნებული ჩვენთან. ეხლა 2020 წელს ეს შესაძლებლობა ქართულ სახელმწიფოს, ქართულ საზოგადოებას და ქართულ ბიზნესს პრაქტიკულად მოესპო. გიორგი პაპავა, ტაბლოს ავტოსტუდიის სტუმარი, თემაზე რა უნდა ვქნათ ამ ვითარებაში და რამდენად მართალი ან სწორია საქართველოს ხელისუფლება, როცა ამგვარ სტრატეგიას არჩევს და უნდა ავიღოთ თუ არა მაგალითად მომავალში ვალი, ესეც იქნება ჩვენი განსახილველი თემა. რამდენიმე წამში გიორგი პაპავა, ტაბლოს ავტოსტუდიის სტუმარი. ჩვენ ვიწყებთ საუბარს ICT-ის წამყვან ეკონომისტ გიორგი პაპავასთან, როგორ ახართ? კარგად, მე როგორ ზამთრობ? კარგად, ვამბობ. COVID-19-მა თავდაყირა დააყენა ძალიან ბევრი რამ, ბევრი სფერო, ბევრი თემა სოფლიოში და არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთლიანად სოფლიოშიც, მაგრამ ჩვენი ვიკითხოთ. მთავრობამ რამდენიმე ხნის წინ ვერ ვიტყვი რომ ანტიკრიზისული, მაგრამ კრიზისში არსებული, კრიზისის შესაბამისი გეგმა გამოაქვეყნა. ბევრი ამბობს რომ ეს ნამეტანი სოციალური ორიენტაციები აქვს ამ გეგმას, თქვენ როგორ შეაფასებთ? დიახ, ამ ნაწილში რისი თქმა შემიძლია, რომ იმ მომენტში, როდესაც კრიზისში არის ქვეყანა და ეკონომიკური საქმიანობა დიდწილად დაშვებული არ არის, სწორი იქნება, რომ აქცენტი გაკეთეს სოციალურ დახმარებაზე და იმ ადამიანების და ოჯახებისთვის ხარდაჭერაზე, ვინც დაკარგა შემოსავალი, ვინც მაგალითად გაძვირებული ფასებით ან შეზღუდული გადაადგილების პირობებში, შინ გაზრდილი თქვათ დატვირთვის ეგრეთ წოდებული რაღაც სახლში გასაკეთებელი სამუშაოც ამ პირობებში სწორედ მათზე უფრო უპრიანი იქნებოდა და ნაწილობრივ შეიძლება ესეც არის სახელმწიფოს გეგმა, რომ მათ დავეხმარო და უკვე შემდეგ, როდესაც ეკონომიკური აქტივობა დაშვებული იქნება, მერე გაკეთდეს უფრო მეტი აქცენტი სწორედ ბიზნესების ხარდაჭერაზე. ბიზნესების ხარდაჭერა კრიზისის მომენტში, ანუ აი ამ რამოდენიმე 1-2 თვის განმავლობაში მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ მათ ლიკვიდურობის პრობლემა არ შეექმნათ და გადარჩენა არ გადარჩენის არჩევანის წინაშე არ გამოვიდეთ, რომ დადგეთ, რომ შემდეგ არ კონდეს ისეთი სურათი, რომ პოსტკრიზისულ პერიოდში უბრალოდ არ იქნება ისეთი ბიზნესები, ვისი ხარდაჭერაც საჭირო. ამიტომ ლიკვიდურობის და გადახდის უნარობის რისკის მოსაშორებლად მოკლევადიან კრიზისის პერიოდში მნიშვნელოვანია ბიზნესების დახმარება, ხოლო სოციალური ხარდაჭერა ეხლავე უფრო მეტი ყურადღების დათმობას საჭიროებს ამ კრიზისულ პერიოდში. მაგრამ მეორე მხრივ გიორგი ხომ არ ფლანგავს სახელმწიფო ფულს, იმიტომ რომ რამდენადაც ვიცი, სულ მინიმუმ რამდენიმე 100 მილიონზე, შეიძლება 1 მილიარდზე მეტზეც არის საუბარი სოციალური დახმარებების პაკეტში. მე მივიღე 200 ლარი. მაგალითად, თუ 1200 ლარი 6
თვის განმავლობაში. სხვამაც მიიღო და ესეთი უამრავი პროგრამაა, უამრავი ტარგეტირებული ჯგუფია, ვისაც ეხმარება. ეს თანხა ხომ არ აორთქლდება ისე რომ მთლიან შიდა პროდუქტს საერთოდ საბოლოო ჯამში ვერ შექმნის. პირველ რიგში ანუ იმ შემთხვევაში თუ დახმარება ხდება იმ ადამიანების ხელში, ვისაც ეს თანხა ჭირდება, ამ თანხას ხარჯავს და შესაბამისად ეს ხელს უწყობს გარკვეული მთლიანი შიდა პროდუქტის შექმნასაც. თუმცა მოკლევადიან პერიოდში ჩვენი აქცენტი არ უნდა იყოს რაღაც ეკონომიკური ზრდის წახალისება, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტურად არჩევანი გავაკეთეთ, რომ ეხლა ჯანდაცვის, ჯანმრთელობის დაცვის სიცოცხლის გადარჩენა არის პრიორიტეტი და ეკონომიკური აქტივობა შევზღუდეთ. ანუ ჩვენ პირიქით გარკვეულწილად გვინდა რომ არ შევქმნათ მთლიანი შიდა პროდუქტი, იმიტომ რომ თუ მთლიანი შიდა პროდუქტი შევქმნით, მაშინ ადამიანები სამსახურში უნდა დაუშვათ ყველა და ბუნებრივია რომ ამისი წახალისება არ უნდა მოხდეს. ანუ მოკლევადიან პერიოდში სწორია სოციალური, რა თქმა უნდა, ეს რაღაც ეკონომიკურ ზრდას რაღაც დიდად არ წაადგება მსგავსი ტიპის სოციალური დახმარებებით, თუმცა გარკვეულ მოთხოვნას შექმნის და თუ ეს თანხა მოხდება იმ ადამიანებში, ვისაც მოკლევადიან პერიოდში, თქვათ, არ აქვთ დანაზოგი იმისთვის, რაღაც ყოველდღიურად პროდუქცია შეიძინონ, მაშინ ისინი ამ თანხას დახარჯავენ და ესეც გარკვეულწილად მოთხოვნის გავლით, ასე ვთქვათ, ეკონომიკურ აქტივობასაც ხელს შეუწყობს. თუმცა რომ შევაჯამო, ანუ პრიორიტეტი აქ უნდა იყოს, რომ არ გაღარიბდეს ნაწილი საქართველოს მოსახლეობის იმდენად, რომ არ ვიცი, რაღაც საჭმლის ფული არ ქონდეს, ან გადასახადების გადახდის ბანკის ვალს ვერ მოემსახუროს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ აქ ეკონომიკური ზრდა და თქვათ რაღაც ეკონომიკური წახალისება მეორე პლანზე გადადის კრიზისის მომენტში და მთავარი აქცენტი მაინც კეთდება ადამიანების სოციალურ ხარჯზე. ჩვენ არ ვიცით კრიზისი, COVID-19-დან გამომდინარე კრიზისი და არც ჩვენ და არც არავინ იცის როდის დასრულდება, როდის არის ამის ენდი დასასრული. ეს ჩვენზეც არ არის დამოკიდებული საბოლოო ჯამში, რამდენად მოხდება ამ ვირუსის კიდევ უფრო მეტი გავრცელება, მეორე ტალღა მოხდება თუ არა მას და ასე შემდეგ, მერე უკვე მედიკოსები გამოიგონებენ თუ არა წამალს თუ ვაქცინას და ასე შემდეგ. ეყოფა კი სახელმწიფოს რესურსი, რომ ის რაც დაიწყო მან ამ სოციალური დახმარებების პაკეტის შეთავაზებით საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილისათვის მერე უკვე გააგრძელოს კრიზისის გაგრძელების შემთხვევაში. დიახ, მოკლე პასუხი იქნებოდა, რომ თუ მნიშვნელოვნად დიდხანს გაგრძელდა, ანუ რაღაც გასტა 4 თვეს, 5 თვეს, მაშინ იმ ტიპის ხარდაჭერას, რომელსაც დღეს ახორციელებს სახელმწიფო, ვერ გააგრძელებს. თან, რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება კრიზისი, მით უფრო მეტ ადამიანს შეეხება ფინანსურად ეს. თუ გახსოვთ, ანუ არის ხოლმე მოსაზრება, რომ ხო არ იგვიანებს მაგალითად სახელმწიფო სოციალური ხარდაჭერის პროგრამებს, უფრო სწრაფად ხო არ უნდა მოეხდინა რეაგირება. ჩემი აზრით, მანდ გარკვეული თადარიგის დაჭერა, ჯერ იმის უზრუნველყოფა, რომ საერთაშორისო დახმარება რა ზომის შეიძლება ყოფილიყო, რომ შექმნოდა სახელმწიფოს განცდა იმისი რისი შესაძლებლობა შეიძლება ჰქონდეს და მერე დაანონსება უკვე სოციალური ხარდაჭერის, ეს დიდწილად სწორი ნაბიჯი იყო და დაგვეხმარება სწორედ იმაში, რომ თუ პირობითად რაღაც 3-4 თვე მოგვიწია ჩაკეტილ რეჟიმში ყოფნა და იგივე თქვა თვითდასაქმებულებისთვის ან სოციალური დაუცველებისთვის დახმარების გაზრდა, ჯერჯერობით ამის რესურსი არის, იმიტომ რომ ის პირობები, რაც სახელმწიფომ გასცა დახმარებების დიდი ნაწილი მაგალითად სოციალური კუთხით არის უმუშევრებზე და 6 თვეზეა გათვლილი და ანუ ისედაც ფინანსური კუთხით პრობლემას არ წარმოადგენს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ზედმეტად დიდი ხნით იყო ეს პირობა გაცემული და არ იყო საჭირო, თუმცა რაც შეეხება იმას, რომ თანხები რამდენად გვეყოფა, ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი უმუშევრობის და შემოსავალ დაკარგული ადამიანების დახმარება ისედაც 6 თვეზეა და აქ პრობლემა არ შეიქმნება. ერთადერთი არის სოციალურად დაუცველების და ახალი ჯგუფები თუ შეიქმნა დაზარალებული ადამიანების მათი დახმარება. მე მგონია, რომ საქართველოს რეალობაში ის რაც ჩვენ მოვისმინეთ, რომ 1.5 მილიარდი ლარი დაახლოებით პირდაპირ მთავრობის ხარდაჭერა თუ ის არის განკუთვნილი საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან, სრულებით საკმარისია იმ ტიპის სოციალური პროგრამების განხორციელებად, რომელიც ხელისუფლებამ წარადგინა. ანუ ფინანსური კუთხით პრობლემები არ გვექნება მოკლევადიან პერიოდში, თუმცა ბუნებრივია, რომ ის ვალი, რასაც ვიღებთ, იქნება გადასახდელი მომავალში, ისიც ვიცით, რომ ლარი მნიშვნელოვნად გაუფასურებული ან უცხოურ ვალუტაში აღებული სახელმწიფო ვალდებულებები ჩვენ მთლიან შიდა პროდუქტთან, რომელსაც ლარში ვქმნით, პროცენტულად იზრდება და შესაბამისად საომავლოდ მაგალითად მსგავსი ფინანსური კრიზისის განმეორების შემთხვევაში ან სხვა პრობლემების დროს შეიძლება მნიშვნელოვან წნეხად დააწვეს. თუმცა დღევანდელი გადმოსახედით ჩვენ ვართ
თუნდაც იმ ზღვარში, რაც ეკონომიკური თავისუფლების აქტით ჰქონდა განსაზღვრული, რომ 60%-ს არ გაცდენოდა მთავრობის ვალი და არ ცდება კიდეც და თუ იმ შემთხვევაში თუ აიღებს დამატებით ვალს 60%-ს მიუახლოვდება, რამდენი ხა ვიცი თუ არ ცდები 40%-ის პარგლებშია. კეთილი, სხვანაირად დავსვათ კითხვა. ერთია სოციალური დახმარებების პაკეტი და ძალიან მნიშვნელოვანი თქვენი შეფასებით ყოველ შემთხვევაში და მეორეა რომ მაგალითად მთავრობას არაფერი უთქვა შეჯერობით, ასე მაგალითად თქვათ ჩვენი ეკონომიკის ღერძებზე, აი ტურიზმს როგორ ავამუშავებთ თუ ავამუშავებთ საერთოდ, ან რაღაც ავტოიმპორტი როგორ მოხდება, პირობითად ლაპარაკობ, ან გადმორიცხვები, რომელიც მნიშვნელოვნად ავსებდა ჩვენს სამოქალაქო ბიუჯეტს და ვთქვათ ეს საზოგადოების ბიუჯეტს, ეს როგორ იქნება ხელშეწყობილი და ასე შემდეგ. ხომ არ ფიქრობთ, რომ ნელ-ნელა ახლოვდება დრო, როცა უფრო კონცეპტ, უფრო ძირეულ საკითხებზე უნდა ვილაპარაკოთ? აბსოლუტურად გეთანხმებით, ანუ იმის გათვალისწინებით, რომ წარმოდგენილია ვთქვათ რაღაც ეტაპობრივი გეგმა ეკონომიკური აქტივობის გახსნა, როგორ უნდა მოხდეს ქვეყნის მასშტაბით, უკვე მოდის ის დრო, როდესაც კონკრეტული მექანიზმები, რითაც ბიზნეს სექტორის, კერძო სექტორის დახმარება მოხდება, უნდა იქნას წარმოდგენილი. გარკვეულმა ვარიანტებმა თქვათ ამ გეგმის პარგლებშიც გაიჟღერა, თუმცა ბუნებრივია, რომ ეს ვერ იქნება სრულყოფილი პაკეტი, ანუ საუბარი იყო გარკვეულ რაღაც სესხების გარანტიებზე, დამატებითი ლიკვიდობის მიწოდებისთვის ბანკებზე, რაღაც სოფლის მეურნეობაში ახალ ან გაზრდილ არსებული ინიციატივების გაზრდაზე და ასე შემდეგ. თუმცა ჩემის აზრით მას შემდეგ რაც გამოჩნდება ზუსტი სურათი, როდის უნდა ველოდოთ რეალურად ამ კრიზისის დასრულებას, როდესაც ჩვენ აქედან გამომდინარე დავინახავთ რომელ სექტორებში იყო გადანაწილებული ყველაზე მეტად დაზიანება და ახალი სოფლიო რეალობიდან და მათ შორის ამ კონტექსტში საქართველოს მდებარეობიდან და ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე რა ინსტრუმენტების გამოყენება შეიძლება ჯობდეს, აი ეს დრო ძალიან მოახლოებულია შესაბამისად როგორც თქვათ სოციალური პაკეტების წარმოდგენა მას შემდეგ მოხდა რაც დაახლოებით წარმოდგენა გქონდა რა ფინანსური რესურსზე შეიძლება სახელმწიფოს ჰქონდა ანალოგიურად ეხლაც უკვე ახლოვდება სურათი სადაც მასშტაბი ვიცით ვინ როგორ დაზიანდა შესაბამისად ვიცით დაახლოებით სად შეიძლება უფრო მეტი პოტენციალი იყოს ან შეიძლება გადაწყვეტილება იყოს მიღებული რომ არ ვარჩევთ რაღაც კონკრეტულ სექტორებს, მაგალითად ტურიზმს პირობითად რაც არ უნდა დავეხმაროთ, თუ არ გაიხსნა ასე ვთქვათ, აზრი არ აქვს, ხო? ამიტომ წინასწარ რაღაც პროდუქტების შექმნა, როდესაც არ ვიცით რა სიტუაციაში აღმოჩნდება რომელიმე კონკრეტული სექტორი, დიდი აზრი არ აქვს. ერთადერთი ხა სახელმწიფო რაღაც შეიძლება ითქვას უსაფრთხო ვარიანტი აირჩია, ანუ ისეთი პროდუქტები შემოგთავაზა, რომელიც ისედაც და ასედაც ბევრს ვერაფერს გააფუჭებს, თუ ბევრი არ გააკეთა. ხო, იგივე თქვა სოფლის მეურნეობით, ისედაც სახელმწიფო ჭირდება ეს სოფლის მეურნეობაზე ესოდენ სერიოზული აქცენტის გაკეთება, ყველა ხელისუფალი აკეთებს ამას და მე მესმის რომ ეხლა თქვა სოფლის მეურნეობის პროდუქციაშიც კი სალდო ჩვენ უარყოფითი გვაქვს, გაცილებით მეტია იმპორტი ვიდრე თქვა რაც ჭირდება თქვა ქართულ საზოგადოებას სახელმწიფოს ხო ან ექსპორტი. ხო, მაგრამ ჭირდება კი აი ამ დარგის ესე ღერძად წარმოდგენა მუდმივად. მე მგონია რომ სოფლის მეურნეობა როგორც ეკონომიკის მამოძრავებელი ძალა და რაღაც ეკონომიკური ზრდის განმაპირობებელი ცალსახად ვერ იქნება, თუმცა იმის გათვალისწინებით რომ სოფლის მეურნეობაში მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი არის დასაქმებული და სწორედ სოფლის მეურნეობის კონკურენტუნარიანობაზე არის მათი კეთილდღეობა დიდწილად დამოკიდებული, ეს განაპირობებს იმას რომ სახელმწიფო ყოველთვის უთმობს განსაკუთრებულ აქცენტს სოფლის მეურნეობას. ანუ უფრო აქ სოციალური ეფექტები და სოციალური მხარდაჭერა სოფლად ცხოვრები ადამიანების უფრო მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ვიდრე იმის იმედი რომ სოფლის მეურნეობა შეიძლება ეკონომიკის მამოძრავებელ ძალად შეიქმნას. ეს არ გამორიცხავს იმას რომ გარკვეული ტექნოლოგიური განვითარება სუბსიდირება ჭირდება თუ არა გიორგი ღვინოს ასუბსიდირებდა წლების განმავლობაში ქართული სახელმწიფო, როცა არ ასუბსიდირებდა მაგალითად, არ ვიცი, სხვა რომელიმე სოფლის მეურნეობის პროდუქტს. რატო უნდა იყოს მე მესმის ხა ტრადიცია, კულტურა 8000 წლოვანი ისტორია და ასე შემდეგ, მაგრამ ამ თემაზე სულ არ მინდა ხა დიდი ყურადღების გამახვილება, მაგრამ რატო უნდა იყოს ეს სეგმენტულად ამორჩეული მაგალითად ღვინო და არა, არ ვიცი, რაღაც მეცხოველეობა რომელიმე რაიონში. გეთანხმებით კი, გეთანხმებით იმ ნაწილში რომ მაგალითად ძალიან სარისკოა იდენტიფიცირება რაღაც კონკრეტული ასე ვთქვათ კულტურების და მათი სუბსიდირება, იმიტომ რომ ეს ფაქტიურად რას ნიშნავს, რომ სახელმწიფომ უნდა მოიფიქროს ზუსტად რომელი პროდუქტის წარმოება შეიძლება იყოს
კონკურენტული, სადაც შეიძლება პროდუქტიულობა იყოს მაღალი და უბიძგოს ადამიანებს სწორედ ამ პროდუქციის წარმოებისკენ. და არ მისცეს მათ საშუალება იმისი, რომ თავად რაღაც ახალი მე მინდა საზამთროს დავთესავ საბოლოო ჯამში რა. ხო. ამიტომ მაქსიმალურად ჩვენ დახმარებ, ანუ როდესაც ბიზნეს სექტორს უჭერთ ხარს, მნიშვნელოვანია რომ აი სახელმწიფომ არ ჩათვალოს ხოლმე, რომ მან ზედმეტად კარგად იცის, სად არის პოტენციალი და სად შეიძლება რაღაც პროდუქტიულობის ზრდის ხარჯზე რაღაც დამატებითი ეკონომიკური დოვლათის შექმნა და ყველა სექტორს ამისი შესაძლებლობა ჰქონდეს. აქ სახელმწიფოს როლს მე უფრო ვხედავ რაღაც გარკვეული საბაზრო ჩავარდნების, მაგალითად მოყავს პროდუქცია, მაგრამ თქვათ შეგროვების კუთხით რაღაც კოლექტიური შეთანხმების პრობლემა გვაქვს თქვათ და აქ გარკვეული რაღაც გადამამუშავებელი თუ შემგროვებელი საწარმოების თქვათ ხელშეწყობა, რომ ეს არა მარტო იმ კონკრეტულ ინდუსტრიას განავითარებს, არამედ მასში თქვათ შემდინარე სოფლის მეურნეობის პროდუქციას. შეიძლება რაღაც გარკვეული პრობლემები იყოს თქვათ საბანკო სექტორიდან ან სხვა ფინანსური სექტორებიდან სესხების მიღებაზე და იქ რაღაც მოკლევადიანად გარკვეული ინტერვენციები განახორციელოს, რომ თქვათ ფინანსებზე ხელმისაწვდომობა შეიძლება გიოლი იყოს, კი ბატონო. კი, ამიტომ არის გარკვეული ინსტრუმენტები, მე ვთვლი, რომ ეკონომიკური განვითარების კუთხით ზედმეტ აქცენტს ვაკეთებთ, აქცენტი კეთდება სოფლის მეურნეობაზე, თუმცა ეს გამართლებულია სოციალური ფონიდან გამომდინარე, სოფლად დასაქმებული ადამიანების და ასევე, რა თქმა უნდა, ამას აქვს რომლებიც თლიან შიდა და პოლიტიკური კომპონენტი აქვს, ამაზე შეგვიძლია ბევრი ვისაუბროთ. თლიან შიდა პროდუქტში რას ქმნის სოფელი განა ამდენს ეს ხო არა გაგვი ინფორმაცია. ხო, 10%-მდე მერყეობს, ანუ ცოტაა ეს. კი, ანუ არ არის პროპორციული, ანუ უხეშად რო წარმოვიგინოთ, დასაქმებულების დაახლოებით 40% სოფლის მეურნეობაშია დასაქმებული, თლიანი შიდა პროდუქტის 10%-ს ქმნის და სახელმწიფო დაფინანსებაშიც მისი წილი მნიშვნელოვნად დიდი. ამიტომ ეს რიცხვები ძალიან ესე უხეშად გვაჩვენებს სურათს, რომ სოციალური კუთხით ადამიანების დასაქმების და მათი კეთილდღეობის უზრუნველსაყოფად მოკლევადიან პერიოდში მნიშვნელოვანია სოფლად ცხოვრობენ ადამიანების ხარდაჭერა, თუმცა თუ გრძელვადიანად ეკონომიკური ზრდიდან გამომდინარე მთელი ქვეყნის მასშტაბით და ამის გადანაწილების იმედად გვინდა რომ ვიყოთ, მაშინ შესაძლებელია რომ უფრო ნაკლები აქცენტი გიორგი, პოლიტიკაში არ მინდა ეხა პოლიტიკური კომენტარები გაგაკეთებინოთ მე თქვენ, მაგრამ ვახსენებ ერთ პირს და იქ იმ პირის განცხადებებიდან გამომდინარე, მაინც და მაინც პოლიტიკურ ჭრილში არა, ვისაუბროთ ერთ ძალიან საინტერესო თემაზე. მიხეილ სააკაშვილი ჩადის უკრაინაში და აცხადებს, რომ ჩვენ აქ უკრაინაში გავხსნით საწარმოებს, რომლებიც ჩინეთში იხურება. ყველასთვის ცნობილია, რომ Samsung-ი გამოდის, მაგალითად ან რაღაც. ეს შესაძლებლობები იხსნება თუ არა ბევრი სხვა ქვეყნისათვის და მთავრობამ ადრე თუ გვიანდა დაანონსოს კი რა თქვას თუ არა, რომ ჩვენს პრინციპში ახალი ოპორტუნიტები არის, შესაძლებლობები არის ჩვენ ქვეყანაში და ვეცდებით, რომ სივრცეები შევთავაზოთ ბიზნესს. დიახ, სალსახაა, რომ იმ რაღაც ამას ბევრი მიზეზი აქვს, რატო თქვა გამოდიან ანონსებენ ყოველ შემთხვევაში რიგი კომპანიები, რომ ნაკლები აქცენტი გაკეთება მათი პროდუქციის წარმოების შემთხვევაში ჩინეთზე და ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, თუმცა იმ მოცემულობაში, როდესაც გარკვეული მიწოდების ჯაჭვების გადაადგილება მოხდება ამ სოფლიოს მასშტაბით, კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა უჩნდება საქართველოს გამოიყენოს მიმზიდველი საგადასახადო გარემო. უკვე რომელიც გვაქვს. ბიზნეს დუინგის კარგი რაღაც რეიტინგი. კეთების ხო, ბიზნესის სიმარტივე, ასე ვთქვათ, ბიზნეს კეთების სიმარტივე. ასევე ის სავაჭრო შეთანხმებები, რომელიც ძალიან ცოტა ქვეყანას აქვს ერთდროულად თავისუფალი ვაჭრობა ჩინეთთან და იგივე ევროკავშირთან საუბარი რაღაც ინდოეთის შემთხვევაში თურქეთთან გვაქვს თავისუფალი ვაჭრობა. ანუ საკმაოდ რამოდენიმე ძალიან დიდ ეკონომიკურ სუბიექტთან გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, რომელიც როგორც ადგილმდებარეობის კუთხით, ისევე რაღაც სატარიფო ეკონომიკური პოლიტიკიდან გამომდინარე, წესით უნდა შეგვეძლოს, რომ გამოვიყენოთ იმისთვის, რომ მოვიზიდოთ ინვესტიციები. რო იყო თავრობაში გამოიყენებდით? რო იყო თავრობაში, აი ამაზე მეტ ყურადღებას გაამახვილებდით? დიახ, ანუ
ყოველ შემთხვევაში დეკლარირებულად ცხადია კი, თუმცა აქაც ფუჭი მოლოდინების ამბავიც არის შეიძლება. მოლოდინებიც არის, იმიტომ რომ ზოგადად ინვესტიციების მოზიდვას გარდა იმ ფაქტორებისა, რომელიც ჩვენ ვახსენეთ, ასევე დამოკიდებულია მთლიანად რაღაც პოლიტიკურ განჭვრეტადობაზე, ქვეყანაში განხორციელებული პოლიტიკის, დამოკიდებულია ჩვენ მეზობლებზე, დამოკიდებულია იგივე თქვა რუსეთის ფაქტორზე, ასე შემდეგ. შენ შნოზე და მარიფაძეც არის დამოკიდებული, ხო, მეორე თუ მესამე მხრივ, ხო? შენ უნდა პროაქტიული იყო, მე არ ვიცი, გულწრფელად გეტყვით ახლა, კრიტიკა რო არ გამომივიდეს ფავრობისა, ისინი აპირებენ თუ არა მომავალში ამას, მაგრამ ჯერჯერობით რაც მოვისმინე სწორედ ჩემს მიხსენებული პირის განცხადებები უკრაინასთან მიმართებაში, გვჭირდება თუ არა საგარეო ვალი. მეტი და მეტი, თქვათ ესე, რასაკვირველია 60%-ამდე, როგორც თქვენ ახსენეთ, მაგრამ იმისთვის რომ ჩვენ შედარებით იოლად გადავაგოროთ და კიდე რაღაც ახალი ბიზნესი, იმიტომ რომ პრინციპში ის გადანაწილება ბიზნესისა 35%-ს ავსებდა ჩვენი ეკონომიკისა, ტურიზმი და ტურისტთან მიმმული საკითხები, თემები, მომსახურების სფერო და ასე შემდეგ. ესენი პრინციპში ინგრევა, ხო? მცირდება მათი წილი. ესე იგი, რაც თქვენ აღწერეთ, ეს არის ეგრეთ წოდებული რაღაც სტრუქტურული ცვლილებები, რაც ეკონომიკაში ბუნებრივად მოხდება. ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ტურიზმზე დაყრდნობილი შემოსავალი გარკვეული პერიოდის განმავლობაში საგარეო ტურიზმზე ვერ გვექნება, შეიძლება შიდა ტურიზმი შედარებით მალე დაიწყებს ასე ვთქვათ გააქტიურებას, ვნახოთ როგორ განვითარდება, თუმცა დიდი გამოწვევა ეს ბუნებრივია, ადამიანებს უბიძგებს, რომ რაღაც განსხვავებული საქმიანობები წამოიწყონ და შესაბამისად მოსალოდნელი არის ლოგიკურად, რომ ტურიზმის წილი და ტურისტთან დაკავშირებული სექტორების წილი ქვეყანა შეიძლება მაგალითად სასტუმროებს და განთავსების და კვების ობიექტებს, ასე ვთქვათ, სასტუმროებს და რესტორნებს, რასაც ვეძახით, დაახლოებით 5% აქვს ეკონომიკურ საქმიანობაში. აქ შემოდის რაღაც სავაჭრო ქსელები, შემოდის ტრანსპორტის სექტორი, ასე შემდეგ, თუმცა წამყვანი მაინც არის სასტუმროების და კვების ობიექტების ბიზნესი, რომელიც დარტყმას მიიღებს. ეს ბუნებრივად კერძო სექტორსაც უბიძგებს გარკვეული ახალი შესაძლებლობების გამოჩენისკენ, თუმცა რო დაუბრუნდეთ თქვენ კითხვას, ანუ რამდენად საგარეო ვალი უნდა ავიღოთ. ამ მიმართულებით პირველ რიგში რაც დეკლარირდა, ჯერჯერობით მისი სტრუქტურა, ვალდებულებები ჩემთვის არ არის ცნობილი, ამიტომ ძალიან დეტალებში ვერ შევალ, მაგრამ ის 1.5 მილიარდი, რაც კერძო სექტორის გავლით დაგეგმილია, რომ ქვეყანაში ფინანსური რესურსი გახდება ხელმისაწვდომი, საკმაოდ მნიშვნელოვანი რესურსია, რაც შეეხება თვითონ სახელმწიფოს მიერ ჯერჯერობით უფრო მეტი რესურსი ადეკლარირებულად მოძიებული, ეს 1.5 მილიარდი, რაც არის ნახსენები, ვიდრე არის ბიუჯეტი იმ ხარდაჭერი პროგრამების, რომელიც განხორციელდა. ამიტომ რა თქმა უნდა, თუ ჩვენ შეპირებული გვეყოლება, ასე ვთქვათ, წინასწარ გვეცოდინება, რომ არის კონკრეტული საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტები თუ ქვეყნები, რომლებიც მზად არიან დაგვეხმარონ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ზრდის ქვეყნის მიმართ უცხოელი ინვესტორის ანდოობას. ანუ მას აღარ ეშინია, რომ ამ ქვეყანაში შეიძლება რაღაც საბიუჯეტო კრიზისი იყოს ან ასე შემდეგ. ხო, უკვე ჩვენ ვიცით, რომ უფრო მეტი რესურსზე გვაქვს თანხმობა მიღებული, ვიდრე დღეს ვხარჯავთ. შესაბამისად, თუ სახელმწიფო გადაწყვეტს, რომ კიდევ რაღაც ახალი სოციალური კუთხით თუ ბიზნეს სექტორის ხარდაჭერი პროგრამები წამოიწყოს, პოტენციურად ამის რესურსი აქვს. თუ კიდევ დამატებით თანხმობას მიიღებენ, რა თქმა უნდა, კარგია, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ ყველა ვალის აღების შესაძლებლობა ქვეყნის გარეთ, რაც გვექნება. ამიტომ რომ თუ ეს არ მოემსახურება ან სოციალურ ხარდაჭერას, ან ეფექტიანი არ იქნება ბიზნეს სექტორის ხარდაჭერაში, უბრალოდ ვიღაცისთვის გრანტების მიცემა, სუბსიდია ან რაღაც ესხების დაფინანსება არ ნიშნავს, რომ ეს ჩვენ გზელვადიან კონკურენტუნარიანობას გაზრდის. ანუ მაგალითისთვის ჩვენ შეგვიძლია ვისესხოთ ფული და რაღაც სექტორში ვთქვათ, რომ თუ შენ არ ვიცი სკამს აწარმოებ, მოგცემ შენ გრანტს, მაგრამ ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ადამიანებს სკამზე მოთხოვნა არ არის. ხო, შესაბამისად, ხო, ანუ შეიძლება მოთხოვნა იმ მომენტში იყოს, მაგრამ არ ვიცი რაღაც მაგალითად იმპორტით უფრო იაფად შემოქონდეს სკამი და შემდეგ. ამიტომ თუ ჩვენ რაღაც ზედმეტად ჩავერიეთ ბიზნესის სექტორის, ასე ვთქვათ, ფიქრის პროცესში, როდესაც ის ცდილობს ახალი შესაძლებლობების იდენტიფიცირება მოახდინოს, ეს კონტრპროდუქტიული იქნება გრძელვადიან პერიოდში, იმიტომ რომ მართალია დღეს კრიზისის დროს და პოსტკრიზისულ პერიოდში სახელმწიფოს როლი შედარებით უფრო მნიშვნელოვანია
ეკონომიკური აქტივობის განსაზრდელად, მაგრამ საბოლოო ჯამში კერძო სექტორი უნდა იყოს განსაზღვრელი რა პროდუქციის წარმოებას ჯობს, სად მიწოდებას ჯობს, როგორ აწარმოებს ეს პროდუქცია. ესეთი უცნაურესი კითხვა მაქვს გიორგი, აი კაფეებით კი ასე თქვენ პროცენტი, მაგრამ კაფე. თქვენ გიყვართ რომელიმე კაფეში სირულით, მეც მიყვარს გულწრფელად კითხვა. ეს კაფე იმის გათვალისწინებით რომ რაღაც რეგულაციებია ეხლა მოცემულ ეტაპზე და მერე შეიძლება მოთხოვნა სულაც არ იყოს, თქვა შიდა სივრცეებზე განსაკუთრებით, ხო? ეს შინიათ ადამიანებს რაღაც თვისებებს იმუშავებენ. შეიძლება ვარაუდობთ რომ გადაკეთდეს სხვა ბიზნესებად ის სივრცეები, ბევრი მათგანი, ზოგი მათგანი და ასე შემდეგ. ასე მაგალითად სასტუმრო მეორე მაგალითად შეიძლება. თუ არ არის მოთხოვნა და არ შემოდის ბევრი ტურისტი და გვაქვს ამდენი და ამდენი სასტუმრო, თუ არ არის მოთხოვნა, შეიძლება თქვან რომ იცით რა მოდი ახლა აქ გავაკეთებ, არ ვიცი, საცხოვრებელ კორპუსად გადავაკეთებ. დიახ. ესე იგი, ორად შეგვიძლია გავყოთ. ერთი არის არსებულის გადაკეთებაზე რამდენად იფიქრებს ვინმე და მეორე არის ახლის აშენებაზე რამდენად იფიქრებს. ანუ იგივე კაფეების თუ სასტუმროების მიმართულებით ჩვენ ხედავდით რომ ძალიან სწრაფი ტემპით იქმნებოდა ახალი ობიექტები. ეს ტემპი ბუნებრივად ამ სექტორებში შემცირდება. ანუ ახალი რესტორნის ან ახალი სასტუმროს აშენების სტიმული გარკვეული პერიოდის განმავლობაში იქნება შემცირებული. რამდენად არსებული გადაკეთდება ხა ამის განჭრეტად დღეს ძალიან ძნელია, თუმცა მაგალითად კაფე, რომელიც განთავსებული იყო რაღაც ტურისტულად მიმზიდველ ვესელიძეზე თუ იყო თუ შარდენზე ალბათ ხო არ. ხო, რაღაც ანუ მისი მთავარი სეგმენტი სწორედ ტურისტი იყო, ბუნებრივია რომ იმას მოუწევს დაფიქრება საბავშვო ბაღაც ვიღაც. ხო, ვერ გადაიხდის. საბავშვო ბაღადაც ვერ გაკეთება, მაგრამ შეიძლება რაღაც თქვათ იმის სხვა ტიპის ბიზნესებმა დაიქირავნის სივრცე და რაღაც სხვა საოფისე საქმიანობა აწარმოონ ან ასე შემდეგ. ამიტომ გარკვეული გადალაგებები იქნება ეკონომიკაში, თუმცა აი ეს მასშტაბი ჯერჯერობით ძალიან რთულია რომ განისაზღვროს, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რამდენ ხანში დასრულდება ეს კრიზისი, რამდენ ხანში იქნება ნავარაუდები რომ ტურისტების მოგზაურობა ასე თქვათ გაიხსნება, რა გავლენა იქნება ზოგადად მაგალითად უძრავი ქონების სექტორზე, იქ ეკონომიკურ საქმიანობას, ამიტომ აი ამ გაურკვევლობის პერიოდში იმის პროგნოზი ზუსტად რამდენი გიორგი, ესეთი კითხვა პრაქტიკულად ბოლო და ან ბოლოს წინა უფრო ზუსტად თქვენ გქონდათ რაღაცა კვლევა თქვენ მაინც იუტუბმა ჩაატარა, ორი სიტყვით გითხარით ამ კვლევის არსზე, ძირითად არსზე, იმიტომ რომ მე ვიცი რომ საკმაოდ მოცულობითია და ვესაუბრეთ მასზე. ანუ ბოლო კვლევა, რომელიც ჩვენ გქონდა, ეხებოდა სოციალური ეფექტების გავლენას და ძალიან უხეშად რო გითხრათ, ჩვენ ნახეთ რომ დაქირავებით დასაქმებულების დაახლოებით 30% არის მაღალი რისკის ქვეშ, რომ შემოსავლის წყარო დაკარგოს, თვითდასაქმებულების შემთხვევაში ეს არის მათი დაახლოებით 15% და ჩვენ გავაანალიზეთ მიზნობრივი დახმარების და უნივერსალურობის პრინციპზე დაფუძნებული დახმარების შედარებითი უპირატესობები და ჩვენ ვნახეთ რომ დახმარება, რომელიც ორიენტირებულია საწყის ეტაპზე ყველას დახმარებაზე და ფიქრობს, ვინ ამორიცხოს დახმარების მიღებებიდან, უფრო კარგი შედეგი შეიძლება მიაღწიოს მოცვის კუთხით, ვიდრე ისეთი დახმარება, რომელიც ცდილობს განსაზღვროს, ვის დავეხმაროთ, იმიტომ რომ ძალიან შეცვლილია, ასე ვთქვათ, დახმარება. მე თუ დახმარება არ მინდა და თქვენ გინდათ, რატომ ეხმარებიან მე? დიახ, სხვათა შორის ერთ-ერთი ვარიანტი, რომელიც განხილული გქონდა, იყო შემდეგი, რომ ჩვენ დაგვეყო შემოსავლის მქონე ადამიანები ორ ნაწილად, ჩვენ პირობითად გქონდა შემოთავაზება 700 ლარზე სხვრის გავლება და ვამბობდით, რომ 700 ლარამდე ადამიანებს დავეხმაროთ და თუ არ უნდა უარის თქმის საფუძველი მივცეთ, ხოლო 700 ლარზე ვით აქვს შემოსავალი, მას თუ ჭირდება, მან მოითხოვოს. ამით ჩვენ გარკვეულწილად ვამცირებთ იმ ადამიანების რაოდენობას, ვინც არ საჭიროებს და მიიღებდა დახმარებას, იმიტომ რომ მაგალითად ვაუჩერი ვარკვევთ კიდეც რამდენიმე არის. ანუ ვაუჩერის შემთხვევაში რაც განხორციელდა, მან რა სიტუაცია მივიღეთ, რომ მოგწეს დახმარება და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ჭირდება, რომ ეს ვინმე უკან დააბრუნოს, მაგრამ პირიქით რო ყოფილიყო, რომ მითხარით, ვის გჭირდებათ, გაცილებით უფრო ნაკლები ადამიანი მოითხოვდა პირობითად ელექტროენერგიის დახმარებას. ხო, ანუ ეს ნაწილობრივ მაგალითად საპენსიო რეფორმის დროსაც იყო ეს მექანიზმი გამოყენებული, რომ ჯერ ჩართეს და უთხრეს, ვისაც არ გინდა გამოდით, იმიტომ რომ აქ შემთხვევაში ნაკლები გადის.
და ჩვენ ამ შემთხვევაში სოციალური დახმარების მიზანია პირიქით ნაკლები ჩაერთოს. ამიტომ მან პირისპირო სისტემა შეიძლება და გამოყენებულ. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ბუნებრივია უნივერსალური დახმარების სისტემა გაცილებით უფრო ძვირი ჩდება. ამიტომ აქ ზუსტად ეს არის მე სახელმწიფო შეიძლება რესურსი არც იყოს ამავე ეტაპზე შეიძლება ჩვენი გადმოსახედით იმ დახმარება, ანუ იმ დაფინანსებასთან, რომელიც სახელმწიფომ გარანტია მიიღო, ორივე არის შესაძლებელი, თუმცა ბუნებრივია, რომ ერთი უფრო ძვირი ჩდება ვიდრე მეორე. ერთი საინტერესო რაღაც მიგნება რაც ჰქონდა, მაგალითად იყო შევხედეთ გენდერულ ჭრილში და ვნახეთ, რომ უფრო მეტად მამაკაცები არიან სამსახურის დაკარგვის ჩვენ დახმარება არ გვინდა, მაგრამ სამსახურს უფრო მეტად ჩვენ დავკარგავთ და თუ დახმარება უმუშევრობაზეა მორგებული, გამოვა რომ უფრო მეტი მამაკაცი არაპროპორციულად მეტ დახმარებას მიიღებს, როდესაც თუ სხვა ტიპის ხარჯებს შევხედავთ, როგორიც არის სახლში დამატებითი შრომა, როგორიც არის მაგალითად ჯანდაცვის სექტორში, რომლებიც ექიმები წინახაზე ვინც ყავს, ასე თქვა, ჯანდაცვის სექტორში მართალია ისინი სამსახურს არ გარგავენ, მაგრამ ხარჯი რეალურად მათ მნიშვნელოვნად გაზრდილი აქვთ, იმიტომ რომ დაწყებული სტრესიდან დამთავრებული ის, რომ უფრო უწევთ მეტი გადაადგილება, მეტი ხარჯი აქვთ, რომ თავი დაიცვან, ასე შემდეგ. ამიტომ გენდერული ბალანსი დიდი ალბათობით დაირღვევა თუ დახმარება იქნება უმუშევრობაზე მიბული. ანუ იმიტომ რომ მეტი კაცი მუშაობს ისეთ სექტორში, სადაც რისკი მაღალია სამსახურის დაკარგვის, გამოვა რომ მათ დავეხმარებით და უგულებელყოფთ ქალებს, რომლებსაც შეიძლება შემოსავალის დაკარგვის კუთხით იმდენად დიდი რისკი არ ქონდეთ, მაგრამ სხვა ტიპის ხარჯები მნიშვნელოვნად გაიზარდოთ ამ ეკონომიკური დახურვის პერიოდში. ბოლო კითხვა პრაქტიკულად ოპტიმისტურად ხარ თუ არა განწყობილი ეკონომიკის ამუშავების კუთხით, იმიტომ რომ კოვიდს მე რა თქვენ ვერ დავამარცხებთ, ექიმებმა უნდა იომონ კოვიდის წინააღმდეგ, მაგრამ აი ეს ეკონომიკური შეჭირება იქნება ყველა ამბობს და მოკლედ მითხარით, ხარ თუ არა მაინც ოპტიმისტურად განწყობილი? თავისუფლების გათვალისწინებით, თავისუფლების მიღების გათვალისწინებით, დაბრუნების გათვალისწინებით. ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, იქიდან გამომდინარე, რომ ჯანდაცვის კუთხით არ გვაქვს შემთხვევების ის რაოდენობა, როგორიც არის სხვა ქვეყნებში, იმის გათვალისწინებით, რომ ზოგადად საქართველოს ითვლება ასე თუ ისე მიმზიდველ ბიზნეს გარემოდ და ჩემის აზრით იმ გახსნილი თავისუფალი საბაზრო რეჟიმის პირობებში, რომელიც საქართველოში გვაქვს, პლუს ის დახმარება, რაც სახელმწიფოსგან და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისგან შეიძლება მოვიდეს, წესით ჩვენ კერძო სექტორს მისცემს შესაძლებლობას, რომ მალე ადაპტირდეს ახალ რეალობაზე და ეკონომიკური ზრდა, როგორც მინიმუმ დავაბრუნოთ იმ აჩვენებლებზე, რომელიც ქონდა. ასე დავასრულეთ ინტერვიუ ეკონომისტ გიორგი პაპავასთან თემაზე საქართველოს ხელისუფლებას როგორი სტრატეგია აქვს არჩეული, რამდენად სწორია სოციალური პაკეტები. ჩვენ ტაბლოს ავტოს სტუდიაში შევხვდებით მომავალ კვირაში. დროებით.